ჯერ არსად არ გაკეთებულა ციხეში გაკეთებული ნივთების ერთი 3000-მდე არის სხვადასხვა და არ დაიჯერებ, რომ ეს ციხეშია გაკეთებული და ეს არის პატიმრების გაკეთებული. ამას ახლა 15-20 დღეში ჩვენ ცენტრში გავაკეთებთ ამის გამოფენას. აა, გამოფენა იქნება. გამოფენას და ეს ახლა როგორ არის, იცით? გამოფენას და ძალიან აი მე ფულზე კი არ გადამყავს. ეს არის ძალიან ძვირადღირებული ნივთები. ხელით ნაკეთია, ხელით ნაკეთი. ახლა წარმოიდგინე ციხეში კბილის ჯაგრის არ შეგატანიებენ და ნარდის გაკეთება როგორია. და ეს იმდენად, აი ერთი ნარდის გაკეთებას უნდებიან დაახლოებით 7-8 თვე და მე კიდე ვიყავი 6 წელი და ვაკეთე და ვაკეთე. და ამ გამოფენაზე მოგიწვევ და ყველაფერს ნახავთ. ახლა რაც შეეხება ამ რო აგორდა ეს ნარდი, ნარდი, ნარდი. ჩუქება, ხო? ახლა ქართველი ადამიანის ოჯახი მე არ ვიცი უნარდოთ, ხო? მაგრამ ვის ცალია დღეს ნარდისთვის, ხო? ეს ნარდი ყველას ქონდა ტუმბოჩკაში შენახული. ჯო უცებ სამსახურში ვარ, ხო? გეუბნებით, რომ წინასწარ არაფერს არ ვგეგმავდა. ჯო იმ საღამოს ფეხბურთის შემდეგ ცოტა დავლიე, ცოტა იქი, ცოტა აქი, წავედი სახლში და ჩამეძინა. და რო ჩამეძინა დილით 6 საათზე მირეკავს კაზახისტანიდან ერთი კარგი მეგობარი და ეს მეგრელები ჩვენ ხო იცი ყველა ერთმანეთის ნათესაები ვართ. ხო და ის ნამყოფია ჩვენთან. და იცის ეს მეგრელები, სვანები, იმერლები ეს და იმდენად მაგარი ბალეჩიკია მე რისი ბალეჩიკი ვარ, ისაა ბალეჩიკი და დილით 6 საათზე მირეკავს, გილოცავ, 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 გილოცავ და ჩემ ცოლს ვეძებ კაცო. ხუთი კი მყავს შვილი და მეექვსე ხო არ შეგვეძინა რას მილოცავს რა უბედურება ამ დილით 6 საათზე რას მილოცავ და ახლა რა უთხრა ამ კაცს ხო? აი რას მილოცავ მეთქი და კვარაცხელია შენი ნათესავიაო? და მერე გამახსენდა რომ წუხელი იყო ფეხბურთი და კი ჩემი ნათესავია რო ჩამოხვალ გეგაცნობ მეთქი. ახლა წავედი სამსახურში. მეორე დღეს წავედი სამსახურში. უცებ ახლა აი რაღაცა ისეთი უნდა აჩუქო ამ ბიჭებს ეს კვარაცხელია კი არ არის მარტო. კვარაცხელია არის თვითონ პიროვნება, ღმერთისგან დაჯილდოებული პიროვნება. ეს არ არის ისეთი ტიპი, რომ რაღაცა არის კარგი დედის და კარგი მამის გაზრდილი, წესიერი კაცი. იმას არც ავტომობილი გაუკვირდება, არც ვილა და არც ბურთი და არც მოედანი. ხო რა, არ გაუკვირდება, იმიტომ რომ ის არის წესიერ ოჯახში გაზრდილი, როგორც სხვა ფეხბურთელები. უცებ, ვინ გაიტანა ეს ბურთი? ამან, ამან, ამან და რა მაქვს ახლა საჩუქარი? და უცებ აი წამებში რა, წამებში.